guardas pumneva, ce guardas zut, ce guardas zam. Și în se zăsfă hoan zut, ave se alăt zam, vizca în șepe din mara visoba, ce guardas zam. Se întoare varzlor, ce guardas adamia, ce guardas colotus, ce guardas darului tău, darului tău, da mă gheru. Zău, bătara, ce te uită totis, unde-a chi guardas, unde-a cât chi eu te zlata, Unde? Când cine te stă unde? Când îi Punji,
და ხედავ ყველაფერი როგორ ხნება ო გაეხვაო და ირანივით მწონე ბალახში სოფელში ვეღარ ვიდივარ და მიამედო ოდიანასე ფიროსმანის როის ქადაგნი დაუვიწყა ნიკალას ხედავთ გას ფიროსმანის მოხატული თბილის ქალაქი დიდი პოეზიის ადგილის დედა მე უსმენ ყველას წარმოვიდგენ ცხოვრებას მისას ცოცხლდება ჩემში კრთალი სახე ფერების მგოსნის მთვარეულივით დავამხობით ვილისის ნიკას და დიდი ნიკო ფიროსმანის ნატერ ფას მოკვდები ხომ მოხვალ ჩემს საფლავს გასოვდეს მინდრის ყვავილები არ მომიტანო იმიტომ რომ არ მომიცი ხოლოდ ვარდები მოდი და მერე დიდხანს იდექი ხოლმე ჩემს საფლავთან და იფიქრე უსაშველოდ იფიქრე იმაზე დაიქნებოდა რომ მინდა გითხრა რომ აქ სხვა ცხოვრება აქ ყველაფერი ლამაზია საოცრად მომხიბლები და ლამაზი და მყარი ვიფრო იცი როგორ მენატრები ამისაა გავგიჟდე უშენოდ ჩემი გრძნობა ხარ, შინაგანი გრძნობა, რაღაც ღრმა და დიდი. შენ ჩემი წარსულის ტკივილი ხარ, მაგრამ უკვე სადი მე აინსტალირებ